Gurdob gamishobas milionianii humanitarului tăvertii Sakartvelo dan Ucrainas premieris gadaçqvetilebit tanxasares vervopondidan gamoiqo da Sakartvelos mtavrobam ukve sheizqida atasobit pirveladi samedicino dakhmarebis sagnebi medikamenti da zhangvadis koncentratorebi. Am detalebis gasatsnobad Ukrainis elchi Sakartveloshi okupirebuli territoriebidan devnilta shlome jamtelobisa da sotsialuri datsvis saministroshi imqopeboda. Igor Dolgovma dges qvela amghonizdiebis shesakhebats isaubra romelits ukrainelebis dasakhmareblad gadaidga Sakartvelodan gagzamnel humanitarul dakhmarebis Ucraina Varshavis gavlit khval meigebs. Atasobit pirveladi samedicino dakhmarebis sagnebi 30-ze meti dasakhelebis medikamenti, zhangbadis koncentratorebi da pirveladi saqiroebis sva nivtebi. Humanitarul tvirt Sakartvelodan megobari Ucraina khval meigebs. Sakartvelos premier-ministris gadaçqvetilebit mtavrobis sarezervo fondidan gamoiqo 1 milioni lari, romelis ganqutnelia humanitaruli dakhmarebis shesatsenat, romelis gaigzavneba Ukrainashi. Motsemul momentshi mimdinareobs saorganizatsio aktivobebi da uakhloes saatebshi, aseve mtavrobis gadaçqvetilebit shesabamisi charteruli frenit aghneshnuli tvirti gaigzavneba Ukrainis mimartulebit. Am protsesshi aktivurat chaerto kerzo sektorits farmats tuli companie bida schiata schiata samedicino sferos armamentele bii acaris schiata schiata sahele bii samedicino sasole bii asevi aris medicamente bii aris shangvadis misatodebeli aseulo bii schiata schiata danatgari Irakli Gharibashvili am gadaçqvetilebistvis kartvel khalqs da Sakartvelos mtavrobas madlobas uxtis Ukrainis elchi Igor Dolgovis tkmit am mdzime tsutebshi Sakartvelom kidev ertkhel daamtkitsa rom is qoveltvis megobrebis gverdits dgas. Sakartvelos mtavrobam humanitaruli dakhmarebis pirveli natsili sheagrova da Ukraina mas khval Varshavis gavlit miigebs. Amistvis didi madloba. Dakhmarebis da solidarobis nebismier gamokhatulebas zalyan vaphasebt. Savele pirobebshi მყოფი პირებისთვის პრაქტიკული დახმარება, სამედიცინო აპარატურა და ხელსაწყოები გვჭირდება. ეს უმთავრესი პრიორიტეტია, რადგან სერიოზული და მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს და გვჭირდება ასეთი დახმარება. დიდი მადლობა ამისთვის. Am qualapris paralelurad am dromde Sakartveloshi Ukrainis asobit mokalakes darchena uzavs radgan Ukraina akhla rusul bombebs igerieps. Mtavrobam pasukhismgebloba matzets aigo. Turizmis eronuli administratsia 24 saatis ganmalobashi zadaris chvens kveqanashi mqop Ukrainis nebismier mokalakes dakhmareba aghmouchinos. Mokmedebs tsxeli khazits 0800 800 900. Omis gamo vegar brundebit samshobloshi, Kharkovidan vart. Chveni natsaobi metros aparemen tavs. Chven Sakartveloshi dasasveneblad viqavit chamosuli da ukan vegar brundebit. Sakartvelo zalyan damekhmara da madlobeli var amis gamo. Відпочиваю в новому Гудаурі, катаюсь. Гудаурші висвенебдіт, сріалебдіт, гавігорем, чому кхеханаші омі дайцго. Сакартвелос мтавробам ძალიან დიდი დახმარების ხელი გამოგვიწოდა. Кхехмареба უფასო საცხოვრებლით საკვებით. Мадлоба მთელ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ასეთი თანადგომისთვის. Პირველივეები დღიდან დაიწყო ჰუმანიტარული ღონისძიებების გატარება, რომლის ფარგლებში ჩვენმა სამინისტრომაც მჭიდროდ ითანამშრომლა კერძო სექტორთან. ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც თავის ქვეყანაში პრობლემებიდან გამომდინარე დაბრუნების საშუალება არ აქვს, მათ შეეძლებათ უსასყიდლოდ განთავსდეს საქართველოს სასტუმროებში. Mai შემდეგ, რაც რუსეთი დამოუკიდებელი ქვეყნის ტერიტორიაზე შეიჭრა პრეზიდენტმა ზელენსკიმ, მოქალაქეების უსაფრთხოების მიზნით უკრაინის საჰაერო სივრცე ჩაკეტა, ფრენა გაურკვეველი დროით არის შეჩერებული.